შემდეგ თემაში მოვიტან, რომელიც უკავშირდება სწორედ არჩევნებს, უკავშირდება კონკრეტულ ციფრებს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში არჩევნები არითმეტიკა და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ მოცემულობას, რომელიც გვაქვს. ერთი რომ პროპორციული არჩევნები სრულად ტარდება, მეორე რომ 5%-იანი ბარიერია და მესამე რომ ეს არის ტესტი ჩვენი ევროინტეგრაციისთვის დღეს აი წინასტუმართან ერთად საუბრობდით დღევანდელ მოვლენაზე, როდესაც ევროპარლამენტმა მიიღო სპეციალური რეზოლუცია სომხეთის წასახალისებლად და მეტიც იქ არის ჩაწერილი რომ პოლიტიკური კონსულტაციები უნდა გაიხსნას სომხეთისთვის ევროკავშირის წევრი ქვეყნის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას და ამას ახლა რო ვიმეორებ, სიმართლე გითხრა, მე თვითონაც არ მჯერა რომ ეს ხდება. იმდენად დაჩქარებული ტემპით მიდის ეს პროცესი და ჩვენ კიდევ ну, არ ვიცი, გუბაზმა იხმარა ესეთი შედარება, რომ ტორმუზზე, მუხრუჯზე ფეხი გვაქვს დაჭერილიო და მე მგონია, რომ პირიქით უკანაშიცა აქვს ჩაგდებული ამ ხელისუფლებას და ხალხი ვაწვევით წინ ამ პოზაში, ამ მდგომარეობაში ვართ. ეს რომ შეიცვალოს არჩევნებში, ხელისუფლებაც უნდა შეიცვალოს და რაც თავარია დემოკრატიული საარჩევნო წესით. ამას ჭირდება უპირატესობის მოპოვება პროდასალური განწყობების მქონე ქართველების ქართული საზოგადოების მხრიდან. ამას ჭირდება რა თქმა უნდა პოლიტიკური პარტიების სწორი ასე ვთქვათ კონფიგურაციები. შეგვიძლია ვთქვათ რომ დღევანდელი მონაცემები თითქმის ყველა ძირთადი აქტორი გამოსულია მოედანს. Არ მიყვარს ამ სიტყვის ხმარება, მაგრამ ეგრეთ წოდებული პატარა პარტიები, ანუ გულისხმობ შედარებით ნაკლები ელექტორალური მხარდაჭერის პოლიტიკური პარტიები, დღეს საკმაოდ რთული დილემის წინაშე დგანან. მე ასე ხელაღებით მიჭირს ხოლმე, ასე ვთქვათ, მათზე იმის თქმა, რომ ვიცი რა, აი, ხმა რადგან არ უნდა დაიკარგოს, ამიტომ წადი ვიღაცასთან, ვიღაცას შეუერთე აუცილებლად, იმიტომ რომ მე რომ არის პოლიტიკური პარტიები და პოლიტიკური პარტიები ზოგადად უნაზრუნავდნენ თავიანთი იდენტობის ჩამოყალიბებაზე, მის გამოკვეთაზე, გაძლიერებაზე, საკუთარი ელექტორალური რესურსის გაფართოვებაზე და ასე შემდეგ და ეს გაერთიანებები ამხრივ შემდეგში ყოველთვის უქმნის ამ პარტიებს პრობლემებს. Რა არის აი ეს რაღაცა ოქროს შუალედი თუ რა შეიძლება იყოს, რომ ამ მცირე ელექტორალური მხარდაჭერის პარტიებმა ეს დილემა როგორ შეიძლება გადალახონ, იმიტომ რომ იმაზე უფრო დიდი ამოცანა ვიდრე ქვეყნისთვის ივანიშვილის ხელისუფლების ცვლილება ამ ეტაპზე, მე არ ამგონია რომ ქართული პოლიტიკის წინაშე იდგას. მაგრამ მეორეს მხრივ ამ პოლიტიკური პარტიების ინტერესიც არის რომ საკუთარი იდენტობა შეინარჩუნონ. აი რას ურჩევდით ასეთ პოლიტიკურ სუბიექტს? ბიუროკრატიაში ვაკურმა რას თქვა ეგ ჩინებული მიდგომა საქმიანობის, იმიტომ რომ მე მგონი რომ მნიშვნელოვანია ამ საკითხების არჩევა და ამ საკითხებზე მუშაობა და დაფიქრება. Da, soria, რომ უნდა აი ამ თემებს არ უნდა ჩამოცილდნენ პოლიტიკური პარტიები და ეს ასევე უკავშირდება იდენტობის საკითხს, იმიტომ რომ ეს კიდევ გამოჩნდება, მოახერხებენ თუ არა ეს პარტიები, რომლებსაც ახლა ჩვენ გულისხმობთ, აი სათანადო იდენტობის ფორმირებას იმდაგვარად იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც მათ მისცემდა საშუალება სათანადო ბიძგს იმისათვის, რომ გადაელახათ ეს ბარიერი. ამასთანავე მე არავარ აი ეს ამ დროს საკმაოდ ცოტა დროა უკვე დარჩენილი ვანდა და ამის დროებში სოციოლოგია არსებობს კონკრეტული დინამიკა, რომელიც შეიძლება ასე თქვა შეამჩნიო და თუ ხედავ რომ ეს საკმარისი არ არის ოქტომბრამდე გარანტირებული ბარიერის გადალახვის შესაძლებლობისთვის ამ დროს რა ხდება? კი, უბრალოდ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ ის რაც დღევანდელი გარემო შეიძლება ერთ კვირაში იყოს სრულიად განსხვავებული. ამიტომ ბუნებრივია მე მესმის ამ პარტიებისას, როდესაც ისინი ცდილობენ არ დაკარგონ ის მხარდაჭერა რაც აქვთ, არ დაკარგონ საკუთარი იდენტობა და ეს გადაწყვეტილება მიიღონ მაქსიმალურად ოპტიმალურ დროს, როდესაც ეს მისაღები იქნება. იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ დარწმუნებული, რა თქმა უნდა, იმაში ვერ ვიქნებით, რომ ეს საარჩევნო პროცესი ესმივა ოქტომბრამდე. შეიძლება მოხდეს გაუთვალისწინებელი მოვლენები, გარეთ შეიძლება მოხდეს რაღაცები, შიგნით შეიძლება მოხდეს. ამიტომ გარკვეულწილად მე მესმის ამ პარტიების და ასევე ჩვენ გვახასიათებს ხოლმე ყოველ არჩევნებთან დამოკიდებულება, რომ აი ან ახლა ან არასოდეს და ეს ჩემი აზრით გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან უკუშედეგის მომტანი არის პარტიებისთვის, რომლებიც აი ესეთ რაღაც ამბავს შექმნიან ხოლმე და შემდგომ აუცილებლად ხდება ხოლმე ერთგვარი იმედგაცრუება. როდესაც გრძელვადიან პერსპექტივას ლაპარაკობ, მე გულისხმობ იმ პერიოდს, რომელიც ჩვენ კარგად გავახსოვს და უკვე უკანა გვაქვს მოტოვებული და გავიარეთ. მაშინ რომ შესაბამისი გადაწყვეტილება
მოძრაობები, მიდგომები ქონოდათ პოლიტიკურ პარტიებს, დღეს ბევრად უფრო უკეთეს ფორმაში იქნებოდნენ. Ეს არის მეორე საკითხი. Თუმცა, რა თქმა უნდა, ეს არჩევნები გასაგები მიზეზების გამო მართლაც არის გამორჩეული არჩევნები, გამომდინარე რუსეთის სრულმასშტაბიანი ომიდან უკრაინაში და გამომდინარე ინვითარებიდან, რაც გვაქვს ჩვენ შიგნით და რაც არის ჩვენ გარშემო შექმნილი. Ამიტომ მე კიდევ გავიმეორებ ამას და ამ ეთერშიც თქვენთანაც ხშირად მითქვამს იმით და ალბათ ეს დარჩება მნიშვნელოვანი საკითხი არჩევნების დღემდე, რომ ჩვენ პრინციპული არჩევანები გვაქვს გასაკეთებელი შიგნით ქვეყნის და ქვეყნის გარშემო. შიგნით ამომრჩევლის იმედი მაქვს საქართველოს მოქალაქის უფრო მეტად და მისი კეთილგონიერების და სიბზნის. შიგნით უნდა გადავწყვიტოთ, ჩვენ გვინდა ერთპარტიული მართველობა თუ მრავალპარტიული დემოკრატია. Გვინდა რომ თავრობა იყოს ჩვენი სერვისის პროვაიდერი, თუ გვინდა რომ თავრობა გვექცეოდეს როგორც ბატონი, რომელიც ხანდახან რაღაცებს გვიბრძანებს ხოლმე. აი ეს არჩევანი უნდა გავაკეთოთ. Გარეთ უნდა გადავწყვიტოთ, ჩვენ შევდივართ ევროკავშირში, თუ რჩებით რაღაც გაურკვეველ ზონას, სადაც რუსები ხელებს აფათურებენ, როგორც გაუხარდებათ. თავისი მანქანებით დადიან, თავისი აგენტურა შემოყავთ, ყიდულობენ გარშემო რაღაცებს, ქართველებს ბიზნესებს აკარგვინებენ, სახლებს ვეღარ ყიდულობენ, ვეღარ ქირაობენ ქართველი სტუდენტები, იმიტომ რომ რუსები კარგად ცხოვრობენ. Რუსული ემიგრაცია საქართველოსთვის არის ერთ-ერთი დიდი ყველაზე პრობლემა და გამოწვევა დღეს და ამაზეც მნიშვნელოვანია საუბრები არის საჭირო. Ამიტომ ეს ორი პრინციპული არჩევანი გვაქვს გასაკეთებელი.